ტაფსონ, ხვალ რომ ზომბი აპოკალიფსი დაიწყოს, რომელ ფეხბურთელთან გექნებოდა გადარჩენის ყველაზე კარგი შანსი? იაპ სტამი თუ შტეფან ეფენბერგი? აუ, მძიმე სტარტია, მაგრამ შტეფან ეფენბერგი ჩემთვის არის სიმბოლო აი რაღაც მაგ ჩხუბის და ბრაზის და ღრენის და ასე შემდეგ. კარგი. ეფენბერგი თუ არტურო ვიდალი? ეფენბერგი. შტეფან ეფენბერგი თუ ტომას გრავესენი? ეფენბერგი, იმიტომ რომ ქარიზმა აქეთ უფრო იყო ჩემი აზრით. კი. შტეფან ეფენბერგი თუ ედგარ დავიცი? აუ, ბიჭო, ედგარ დავიცი მიყვარს და აი ანუ ზომბებს უნდა ეჩხუბოს. ზომბებს უნდა ეჩხუბოს. ვერ თამაშობს. ნახე, დავიცს აქვს მაგის გამოცდილება Nike-ის რეკლამაში და დავიცს წავიყვანდი. ანუ ედგარ დავიცი თუ პიტერ კრაუჩი. არა ეს. ხუმრ. არა, ესე საინტერესო იქნებოდა კრაუჩიც. ბიჭო, არა, ედგარ დავიცი პიტერ კრაუჩთან აუცილებლად. ედგარ დავიცი თუ ლუის სუარესი. ლუის სუარესის უნარები, ანუ მთავარი სქილი რაც აქვს, არ ვიცი მე რამდენად გამომადგებოდა. არა, კონტრპროდუქტიულად თვითონაც გაზომბდებოდა რომ დაკლო. აა, ხო, შესაბამისად ედგარ დავიცი. ედგარ დავიცი თუ ჯორჯო კიელინი. აი ლუის სუარესი თუ ჯორჯო კიელინი რო გეთქვა უფრო კარგი იქნებოდა, იმიტომ რომ გვახსოვს მაგათი შეხლა. იყო ასეც. მოედანზე დავიცი. ედგარ დავიცი თუ ჯენარო გატუზო. აი მივადექით მომენტს, როცა დავიცი უნდა ჩავანაცვლოთ. კარგი, ჯენარო გატუზო თუ ვირჯილ ვან დაიკი. გატუზო. ჯენარო გატუზო თუ პატრიკ ვიეირა. გატუზო. ჯენარო გატუზო თუ როი კინი. როი კინი. იცოდი რომ ვიეირას მერე კინი იქნება. როი კინი უეჭველად მჭირდება, როი კინი მჭირდება. მაშინ ახლა ორი მანჩესტერელია, როი კინი თუ ნემანია ვიდიჩი. გადასარჩენად მე როი კინი გამომადგებოდა. როი კინი თუ პეპე. ბიჭო, პეპეს შეუძლია მარტო წაქცეული ადამიანების შემოსვლა და მე როი კინი. ოკეი. როი კინი თუ ოლივერ კანი. აუ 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 რა ხდება? აა მე ვიტყვი რომ როი კინი. როი კინი თუ ვინი ჯონსი. მორჩა, მოვაგებინოთ თუ მერე ვერსიები აღარ გაქვს. არის ერთი ადამიანი მერე. მართლა ვინი ჯონსი დაიბადა მაგისთვის, ანუ ვინი ჯონსმა არ იცოდა რომ ფეხბურთელად არ დაბადებულა, მერე კი აღმოაჩინა რომ სხვა საქმის კეთება უკეთ გამოიცის, მაგრამ ვინი ჯონსი. და ვინი ჯონსი თუ ჯაბა კანკალა. ვიცოდი. ბიჭო, ვინი ჯონსი, ანუ ადამიანი იძინებდა ძვლების მსხვრევის ხმაზე. მგონია რომ ეგ ქონდა ჩართული და იავნანად ეგ ისმოდა. ნუ პოლ გასკოინი დაგვეთანხმება თუ ჩემი არ ჯერა ვინმეს, ამიტომ ვინი ჯონსთან ერთად მივდივარ ყველგან და გამოდით. მეც მოვდივარ მანდ. მე დაჩი და ვინი ჯონსი მოვდივართ და გეშინოდით.